ეპიდვითარებაზე საუბრით გაიხსნა მთავრობის დღევანდელი სხდომა. გიორგი გახარია ბოლო დღეებში ინფიცირების მზარ დინამიკა საყურადღებოს უწოდებს და აცხადებს, რომ ამ პროცესში მნიშვნელოვანია ეპიდემიოლოგთა მიერ გაცემული რეკომენდაციების სწორად შესრულება. მთავრობის სხდომაზე შეფასდა პანდემიის პირობებში ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა და კიდევ ერთხელ აღინიშნა, რომ სასწავლო პროცესი ქვეყანაში 15 სექტემბრიდან დაიწყება. სოფო ბერიძე გაგვაცნობს მთავრობის სხდომაზე გაკეთებულ განცხადებებს. Levan, epidemiologiuri vitarebis gatvalisinebit mtavrobis metaurma shesabamis uzqebebs misa kidev ertkhel davaleba imastan dakavshirebit rom gamkatsrdes axsrulebis mekanizmebi iseti sakitkhebis rogorits aris sotsialuri distantsiis datsva da pirbadis tareba mtavrobis metauri ambobs rom pirbade unda vatarot ara formalurad arame zustad ise rogorts amas ekimebi da epidemiologebi gvirchven amas garda Georgi Gakharia ambobs rom rogorts chans covid virustan ertad tskhovreba სოფლიოსთან ერთად საქართველოს მოუწევს მომავალი ერთი წლის ან წელიწადნახევრის განმავლობაში სწორედ ამიტომ აუცილებელია რისკების სწორად მართვა. რისკების მართვაში განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს სწორედ მობილობის ზრდასაც, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც დაგეგმილია, რომ სწავლა უნდა დაიწყოს 15 სექტემბერს. დღეს არსებული ვითარების გათვალისწინებით სწავლის გადადება დაგეგმილი არ არის. ცხადია, ეპიდემიოლოგიურ ვითარებასთან დაკავშირებით მედიას ინფორმაცია ჯანდაცვის მინისტრმაც მოგვაწოდა ეკატერინე ტიგარაძე. Ძემ გვითხრა, რომ ეგრეთ წოდებულ დონას კლასტერთან დაკავშირებით 600-მდე ტესტი ჩატარდა, მხოლოდ ერთი არის დადებითი შემთხვევა, ეს კი ჯანდაცვის სამინისტროს ოპტიმიზმის საფუძველს აძლევს. Ruši mkonda inficirebis shemtkhovebis raodenobis rda 38 shemtkhova konda dges gvaqs 20 shemtkhova akhali rats ratkma unda aris uagresat saquratghebo. Tumtsa akve mi daghnishno rom Gushin kveqnis mashtabit gaketta daakhloebit 7000-ze meti testi, zustad rom gitkhat 7186 testi, romozets pasxvi gvekneba dges dgis meore nakhivarshi, rats epidemiologiur surats uketesad dagvanakhebs. Tumtsa qolas unda gvesmodes rom arasats chven qoltvis vambobdit, rom globaluri pandemia aris gamotseva, romeltan ertadat chven mogvicets chkhovreba rogor chans, tselitsad nakhivari shemdgomi. Ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენი ძირითადი ამოცანაა სწორედ მართოთ რისკები. ვერავინ, მათ შორის საქართველო, ცალკე აღებული ქვეყანა, გლობალურ პანდემიას ვერ დაამარცხებს, რამეთუ ეს არის გლობალური გამოწვევა და რისკი. შესაბამისად, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ დავიცვათ პირველ რიგში ჯანმრთელობა ჩვენი მოქალაქეების და რა თქმა უნდა დავიცვათ ჩვენი ეკონომიკა. ამ მიმართულებით მოგეხსენებათ, რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული წარმატებები და დღეს საქართველო აღიარებულია ერთ-ერთ წარმატებულ ქვეყანად ეპიდემიის რისკების მართვის, ისევე როგორც ეკონომიკური რისკების შემსუბუქების. მოგეხსენებათ, ბოლო ორი კვირის განმავლობაში ორმა საერთაშორისო სარეიტინგო ორგანიზაციამ საქართველოს შეუნარჩუნა რეიტინგი, საინვესტიციო რეიტინგი, რაც რა თქმა უნდა არის მიღწევა და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ მოქალაქეებთან ერთად იმისთვის, რომ ეს მიღწევა დავიცვათ. ჩაქვის ოაზისში ავიღეთ გუშინ 800 მეტი ტესტი, დღის მეორე ნახევარში ველოდებით პასუხებს. პასუხების შედეგად მივიღებთ უკვე შემდეგ გადაწყვეტილებებს, თუ როგორი იქნება ჩვენი სტრატეგია იქ მყოფი დამსვენებლების მიმართ. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ დონას კლასტერში ჩვენ ავიღეთ 600 მეტი ტესტი, გამოვლენილი იქნა მხოლოდ ერთი შემთხვევა, რაც რა თქმა უნდა არის კეთილსაიმედო ჩვენებელი და ეს მიგვითითებს იმას, რომ ჩვენ არის ვარაუდი, რომ დონას კლასერის ლიკვიდირება მოხდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ჩვენი მოქალაქეებისთვის. ახალი შემთხვევებიდან დაკავშირებული არის ძირითადად ავერსის კლინიკასთან. ავერსის კლინიკას მიეცა დაკმატებითი რეკომენდაციები და დღის მდგომარეობით ავერსის კლინიკის ქსელის ყველა თანამშრომელი იტარებს ტესტირებას და კონტროლი არის აყვანილი როგორც მინისტრის, ასევე პრემიერის კონტროლის. რაც შეეხება ეკონომიკურ საკითხებს, როგორც ცნობილია, პანდემიის გათვალისწინებით ტურიზმის სექტორთან დაკავშირებით უკვე რამდენიმე შეთავაზება, რამდენიმე პროგრამა მუშაობს და დღეს მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება ერთ-ერთი მათგანის კიდევ ერთხელ გახანგრძლივებასთან დაკავშირებით. საქმე ეხება კომპანიებს, რომლებიც სასტუმრო ბიზნესში არიან ჩართული და მათთვის სესხის თანადაფინანსების პროგრამა 6-დან 12 თვემდე გახანგრძლივდა. აღმასრულებელი ხელისუფლება მიიჩნევს, რომ ტურიზმის სექტორი საქართველოში ჯერ კიდევ დიდი ხის ქვეშ არის და ამიტომ მიაჩნიათ, რომ მათ ჭირდებათ სახელმწიფოს მხრიდან დახმარება. პირველი ნაბიჯი, რომელიც ჩვენ გადავდგით ანტიკრიზისული, ეს იყო ტურისტული სექტორის და პირველ რიგში სასტუმრო ბიზნესის დახმარების, ეს იყო პირველი ნაბიჯი და სულ რაღაც ამ თვეში გამოჩნდა, რომ ეს ნაბიჯი არ იყო საკმარისი. შემდგომ ჩვენ
ამ კომპანიებს, რომელიც ჩართული არიან სასტუმრო ბიზნესში, სესხის თანადაფინანსების პროგრამა გაუგრძელეთ 3 თვიდან 6 თვემდე და დღეს ჩვენ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება, რამე თუ უკვე ჩანს, რომ ესეც არ იქნება საკმარისი, ეს სესხის თანადაფინანსების სუბსიდირების საპროცენტო განაკვეთის პროგრამა გაუგრძელოთ 6-დან 12 თვემდე. ის კომპანიები, რომლებმაც ვერ მოახერხეს ამ 6 თვის განმავლობაში გამხდარიყვნენ ამ პროგრამის ბენეფიციარები, მათთვის შესაძლებლობების ფანჯარა გაიხსნება 1 თვით 10 სექტემბრიდან 10 ოქტომბრამდე და დამატებით 6 თვის კომპონენტში მონაწილეობის შეძლება შესაძლებლობა ექნება ყველა კომპანიას, თუნდაც მას ჯერ არ მიუღია ამ კომპონენტში მონაწილეობა, რაც აძლევს შესაძლებლობას მცირე სასტუმროებს გახდნენ ამ პროგრამის ბენეფიციარები. ვინც უკვე მოგმართა, მათ დამატებითი აპლიკაციის წარმოდგენა არ დაჭირდებოდა, ჩვენ უბრალოდ ბანკებთან მიმუშავებთ, ვინცაც ჯერ კიდევ არ აქვს მომართული, კიდევ ერთი თვე 10 ოქტომბრამდე მოეცემა იმისთვის, რომ მიმართოს თავის დამფინანსებელ ბანკებს და აწარმოოს საქართველოში სააგენტოს იმისთვის, რომ ჩვენ 12 თვის ბანკის სესხის პროცენტი დაუფინანსოთ ასეთ სასტუმროებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პირველ რიგში მიმართული იქითკენ, რომ მათ შეინარჩუნონ დასაქმება, შეინარჩუნონ ის პერსონალი, რომელიც ყავთ და უფრო მეტი საბრუნავი საშუალება გაუჩნდეს. ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, დროული გადაწყვეტილება. Глобалურ პანდემიას უკავშირდება პროგრამა იმუშავე საქართველოდან. ეს არის პროგრამა, რომელიც 95 ქვეყნის მოქალაქეს აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ 180 დღის განმავლობაში იმუშაონ საქართველოდან და დღეს მთავრობის ხდომაზე გიორგი გახარია თქვა, რომ 200-მდე ადამიანი დაინტერესდა ამ საკითხით, ამ პროგრამით, მათ შორის ისეთი ქვეყნებიდან, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები და სინგაპური. Თავრობის ხდომაზე გაკეთებული განცხადებები სოფო ბერიძემ გაგვაცნო.